დღეს ბათუმში ნატოს კვირეული გაიხსნა დილიდან ბათუმშიოთა რუსთაველის სახელმწიფო უნივერსიტეტის სტუდენტებმა ანბანის კოშკიდან მარათონული გარბენი მოაწყვეს უნივერსიტეტის 30-მდე სტუდენტებმა 2 კილომეტრიანი მონაკვეთი რამდენიმე წუთში დაფარეს შეჯიბრში გამარჯვებულ სამპიროვნებას აჩუქათ აიპოდები გადაეცათ მოგვიანებით სახელმწიფო უნივერსიტეტში სტუდენტებმა ნატო საქართველოს თანამშრომლობის შესახებ მცირე ლექცია მოისმინეს და ნატოში ინტეგრაციის მნიშვნელობაზე საკუთარი პოზიცია დააფიქსირეს შეხვედრას ევროატლანტიკურ სტრუქტურებში ინტეგრაციის სახელმწიფო მინისტრის პირველი მოადგილე დავით დუნდუაძე ესწრებოდა ნატოს კვირეული 10 მინისამდე გაგრძელდება მის ფარგლებში რეგიონისა და საქართველოს მასშტაბით სხვადასხვა ღონისძიებები გამართება. სპორტი არის ჩემთვის ძალიან დიდი ჩემთვის დიდი ჰობი. ამ სპორტში დავდივარ იანვრისთვიდან და ძალიან დიდ წარმატებას მივაღწია. და არის მოგები ძალიან დიდი მაგარი გზნობა, როდესაც იგებ მოწინააღმდეგეებს უსწრებ. ძალიან მაგრამ მიხარია და ყველას დიდი მადლობა მის გვიბალეშიკა. დღეს ჩვენ გვქონდა მარათონი გარბენში, სადაც აჭარის რეგიონის ახალგაზრდებმა სტუდენტებმა მიიღეს მონაწილეობა და გამოვავლინეთ, გამარჯვებულები დავაჯილდოვეთ. ძალიან მიხარია, რომ ინტერესი ზოგადად ნატოში საქართველოს ინტეგრაციაზე არის მაღალი და აი ამ მოსწავლე ახალგაზრდებზე სტუდენტების ინტერესი არის მაღალი. ნატოს კვირეულის ძირითადი ახსნი რა არის იმაში, რომ ჩვენ მოსახლეობას კიდევ უფრო კარგად გავაცნოთ რა არის ეს ორგანიზაცია, მოსახლეობას აუხსნათ თუ როგორ მუშაობს ეს ორგანიზაცია, რა არის მისი თანამედროვე ფუნქციები და ამოცანები, რა საკეთებს ეს ორგანიზაცია და ასევე რა ყველაზე მნიშვნელოვანი არის, რა უნდა გააკეთონ იმ ქვეყნებმა იმისათვის, რომლებსაც გადაწყვეტილი აქვს ნატოში გაერთიანება, რა პასუხისმგებლობები აკისრიათ მათ, რა კრიტერიებს უნდა მიაღწიოს ქვეყანამ.